მოგესალმებით, მეგობრებო, მე გიოგეიმერიორ მოკლედ. დადგა ეს მშვენიერი დღეც ეკაუნთის გათამაშების დღეც. მოკლედ, დღეს ჩვენ გავათამაშებთ ეკაუნთს. წესები იქნება აღწერაში. ხო, და აღწერაში იხილეთ წესები. მანამდე ჩვენ განვიხილავთ ყველანაირ ეკაუნთს. მოკლედ, პირველ რიგში მინდა შანსები გითხრათ რა როგორია. Ну, ეს გასაგებია PowerPoint-ები პლუს coin-ები 97%-ია შანსი რა. Ну, ეს დასაწყისი, ანუ ყველაზე ის პოკო მოკო ეგეთები რომ არიან რა. ჯეკი და ეგეთები მაგაზე არის 0 შანსი. Epic-ზე არის 0.58%. Mythic Brawler-ზე არის 0.2657%. Legendar-ზე არის 0.0764%. Ну, მერე гаджетები და Star Power-ები ჯერ არ არის რა. Моклет Мегабоксიდანაც ხო, თითქმის იგივეა, ოღონდ უფრო ცოტა მეტი შანსებია. Ну, ეს ეკაუნთი აი აგერ შეგიძლიათ ნახოთ რა როგორ არის, როგორ რამდენი შანსია, დააპაუზებთ და ნახავთ. და ეს Big Box-ის შანსები. მოკლედ, ასევე არის მოკლედ, ეხლა დავიწყოთ ეკაუნთის განხილვა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სახელი შეგიძლიათ შეუცვალოთ ანუ ჯემების გარეშე. აირჩიოთ სხვადასხვა ფერი, მაგალითად ასეთი, მაგალითად ასეთი, ეს საწყისი სახელი დავაწერე. შეგიძლიათ შეუცვალოთ, ასევე შეგიძლიათ დააყენოთ რა ფოტოც გინდათ. აქ არის 6 სოლო მოგება, 72 დუო მოგება და 62 სამივე სამი რომ არის მანდ მოგება. მაგალითად ჯემგრაბი, ჰოტზონა, ბრაულბოლი და მასეთები. მოკლედ არის 18 ლეველი აქ, როგორც ხედავთ. და კოდი ეს არის. შემდეგ ასე არის აქ 13 რანგიანი შელი. ასეთი, არანაირი ემოჯი არ აქვს ჯერ. ასე ვთქვათ, პინი არ აქვს. Ну, квестия შესასრულებელი, ერთი квестия შესასრულებელი. ასევე არის 10 რანკიანი ნიტა. гаджетები არ აქვს, მეხუთე პაუერზეა. არც პინები არ აქვს. ასევე არის 16 რანგიანი კოლტი. ესეც მეხუთე პაუერზეა. არც ერთი гаджеტი, არც ერთი star power, ნუ მეხუთე power-ზე რადგან არის და ხო. სკინი აქვს აი ასეთი, მშვენიერი. აი. ასეთი ლამაზი სკინი აქვს. ამას ქვია, ხო, ნუ გასაგებია. ბულია მეექვსე power-იანი, 11 რანგიანი. არც, ნუ гаджеტიც არ აქვს და არაფერი. ჯესია 7 რანგიანი, ზუსტად 7 რანგზეა, მეხუთე პაუერიანი. ასევე ბროკია მეორე პაუერიანი, პირველ რანგიანი. და ხო, ელ პრიმოა მე 7 რანგზე და 5 პაუერზე. ასევე ბარლი 1 რანგზე, 5 პაუერზე, თავისი სკინით. Supercell skin-ით. Poco მეხუთე პაუერი, მე-6 რანგი. Rosa არის მეხუთე პაუერი, პირველი რანგი და აი რა გვაქვს ამ ეკაუნტზე კიდევ. რისთვისაც ღირს მიიღო გათამაშებაში მონაწილეობა. მეორე პაუერიანი, მეხუთე რანგიანი Epic Brawler-ი Piper-ი. ძალიან მაგარია. ასევე არის პენი, ნუ დიდად არაფერი არ არის ეგა. მე-4 პაუერიანი პირველ რანგიერი, მე დიდად არ თამაშობ. როზა კიდევ, ხო, როზა გითხარით. სპრაუტია Mythic Brawler-ი, მე-4 პაუერი პირველი რანგი. ესეც ძალიან кайია, ხირს ამისთვისაც რომ მიიღოთ მონაწილეობა და ყავდეთ. ასევე არის ქრომატიკი ლუ, მეორე პაუერი, მე-5 რანგი, აი ეს ამისთვისაც ღირს რომ მიიღოთ მონაწილეობა, აი ასეთია. მოკლედ. აი ახლა ნახავთ.
მაგალითად, ძალიან მაგარი ეკაუნტია ჩემი აზრით, ყინავს, ვინც არ იცი თლუ და ცოტაღანის მერე ნუ შორდება ეს გაყინვა რა. აი ეს ცისფერს ხო ხედავთ აქ ფიფქს და ნელ-ნელა შორდება. მაგრამ ბოლოში ყინავს მერე. აი გაყინა და არც როლა შეეძლება არაფერი. აი ახლა განახებთ, ოპა, ოპა, ოპა. გაყინულია სროლა საერთოდ არ შეუძლია და აჰა, აი კიდე ერთს განახებთ. აი სროლა არ მესროდა რა მანამდე. მოკლედ მასეთია ლუ. აი აქაც ნახეთ. ორ მაქს ჩაუგდებ. სამ მაქს. ოთხ მაქს. მოკლედ აი ასეთია სუპერი აქ. გაყინვა აქ მოსრიალდები. მერე განახებთ როგორი სუპერია კიდევ. ანუ თვითონ თამაში. ეს ქრომატიკ ბრაულერი ძალიან კაია სხვათაშორის მოსახერხებელია. ნუ აქეთ დინამაიკი ასაღები, ბოტიკი, რუაბიტი, ემზის, სტუ და დანარჩენები რიკო, დერილი. ეგეთები არ არის, მაგრამ შანსები კაი შანსებია. ასევე ყველაფერი აქ. რაც საჭიროა. აი ასეთია. ეს არ არის უბრალოდ ფოვერი გააღებული, ნუ თასები ცოტა, მაგრამ ღირს ალბათ რომ მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ პაიპერია, ლუა და სპრაუტი. ხო, ამ ბოლო დროს სპრაუტი ცოტა მოდაში გახდა. ასევე სახელიც გითხარით, რომ ეცვლება. არის 100 star point-ი, 1460 coin-ი და 21 ჯემი. მეგობრებში მყავს ვიღაცები, ჩემი თავი. არ მყავს ჩემი თავი სამწუხაროდ. მაგრამ კაი მოთამაშეები მყავთ, რო იცოდეთ, კარგად თამაშობენ. ჩემ თავს მერე დავიმეგობრებ, თუ გინდათ რა. მერე შეგიძლიათ დამუშავოთ ჩვეულებრივად. შემდეგ, ნუ აქ რაღაცებია. და არაფერი ინვეითი ფრენდებში. მოკლედ, რა შეეხება არანაირი მეგობრები არ არის მგონი აქ, ხო არ არიან სუპერსელი მაზე მეგობრები. ასე, ნუ კიდე ერთხელ გადავხედოთ. ასე ესენი ბრაულერები არიან ასეთები. ასეთი ბული, ჯესი, ბროკი, ელ პრიმო, ბარლი, თავისი სკინით. ეს არის სკინი და ეს არის ჩვეულებრი. პოკო, როზა, პენი, ეს ვინ არის? პაიპერი, სპრაუტი და ლუ. უი, ამაზე ორი ქვესტია შესრულებელი. ნუ რა შე უი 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 ისე ერთი მინუსივე ამას ის აქ, რომ ძალიან ნელა იტენება და მაგიტომ არავის არ უყვარს. ქვესტებს რაც შეეხება, რაც შეეხება 26-ე თაიერზე გადავა. მალე, ნუ მალე რა 500 ტოკენს მერე და აი ასეთი ქვესტებია. აი ასეთი ქვესტებია. ხოლო თუ გინდა შენ რომ გათამაშებაში მონაწილეობა მიიღო და მოიგო ესენი, მაშინ წესებს და ემორჩილე აღწერაში უნდა გამოიწერო ჩემი არხი და ლაიკო ვიდეო და წერო კომენტარი. ვისაც ხუთ ლაიკზე მეტი ეყოლება, მაგალითად ერთ ბავშ თუ ქონდა ხუთ ლაიკზე მეტი, მაშინ ის გამარჯობს და პირდაპირ გადაეცემა. თუ რამდენიმე ბავშვს ჰქონდა ადამიანს 5 ლაიკზე მეტი, მაშინ რენდომზე ჩატარდება, მაგრამ ეცადე იქნება აიღო 5 ლაიკზე მეტი. მოკლედ, მე ამით დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიკეთ ვიდეო და უნდა ავიდოთ ასეთ გამომწერზე, რომ ეკაუნთის ამ გათამაშების პასუხები დაიდოს. მაშასე ნახვამდის.